ქართულ სტუმარმას მიძლობა ჯერ ეკონომიკური საფუძველი გაუჩნდა, მერე სოციალური, მერე არქიტექტურული. სტუმრების და სასტუმროების ეპოქა 1880-იანი წლებიდან იწყება ბათუმში. სასტუმრები ძირითადად სანაპიროს და მის სიახლოვეს იყო მოფენილი, თუმცა არც ქალაქის სიღრმე უჩიოდა მათ სიმცირეს. ერთმანეთის მიყოლები ჩნდება ლონდონი, მოსკოვი, ვერსალი, ბელვიუ, ორიენტალი, იმპერიალი, იგივე ნოე და იგივე ინტერნაციონალი, ევროპა, თეატრალური, პეტერბურგი, კოლხი და ამერიკა, კამერჩესკი ენამერა, სივერნი ენამერა, თბილისი, რივიერო, კავკასია, იალტა, ყირიმი, გერმანია, ფრანცია. ფრანცია 1894 წელს ჩნდება ქალაქში, 32 ნომრიანი პირველი კლასის სასტუმრო მიხეილის და ოგლობჟიოს ქუჩების კვეთაში. სამსართულიანი ქვიშენობის მესაკუთრეები სხვადასხვა დროს იყვნენ ბახმეტიევი და შარპანტიე. სასტუმროს მფლობელი კი კახიანი იყო. კახიანს გამომცემლობაც ჰქონდა და ეს ღია ბარათი სწორედ მის სტამბაში დაიბეჭდა. პირველ სართულზე ქალაქში პირველი სიგარეტების მაღაზია იყო. ნომერი ერთი დღეღამით მანეთი და 50 კაპიკი ღირდა. ერთ-ერთი პირველი ტელეფონიც ფრანციას ჰქონდა, ნომრით 33. ფრანციას პირველი დათარიღებული გრავიურა 1896 წელს დაიბეჭდა ფრანგულ ჟურნალ ილუსტრაციონში. ეს სასტუმრო ფრანცია აზიზიეს მეჩეთიდან. ეს კი პირიქით, აზიზიეს მეჩეთი ფრანციიდან. 1913 წელს ფრანცია სამ ნომერში გარდაიცვალა არჩილ ჯორჯაძე. სასტუმრომ დანიშნულება ადრეულ საბჭოთა დროში შეინარჩუნა და 1925 წლისთვის ერთი ნომერი უკვე 4 მანეთი ღირს. მალე სასტუმრო გაუქმდა. სახლი ჟაბტს, ანუ საცხოვრებელ საარენდო საკოოპერაციო ამხანაგობას გადასცეს, ანუ როგორც მაშინ ამბობდნენ, გააჟაქტეს და საცხოვრებელ სახლად რჩება დღემდე.